მოგესალმებით. შეიძლება თუ არა ზოგადად ფილოსოფია, კერძოდ კი ნეოპლატონიზმი გახდეს ერთგვარი გზამკვლევი დამხმარე საშუალება ამ პირიქით დაბრკოლება საცდური იესო ქრისტეს შემეცნების გზაზე. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ფილოსოფია სიკეთეა თუ ბოროტება ქრისტიანობისთვის. ხელი შეუწყო ქრისტიანული ღვთისმეტყველების განვითარებას თუ პირიქით წარმოშვა ერესები. ამ საკითხებზე დღეს ფილოსოფოსი ბაქარ ქავთარაძე და მე ვარლამ რამიშვილი ვისაუბრებთ. გამარჯობა ბატონო ბაქარ. სალამი. მადლობა მოგზანებისთვის. თქვენი ნებართვით ჩვენი დღევანდელი სასაუბრო თემა მინდა სამ ნაწილად დავყო. პირველ ნაწილში განვიხილოთ ზოგადად ფილოსოფიისა და ქრისტიანობის ურთიერთკავშირი. მეორე ნაწილში მიმოვიხილოთ ნეოპლატონიზმისა და მისი ძირითადი წარმომადგენლების მოკლე ისტორია. და ბოლოს მესამე ნაწილში ვიმსჯელოთ ქრისტიანული აზრისა და ნეოპლატონიზმის იგივეობებისა და განსხვავებულობების კონკრეტულ მაგალითებზე. მაშას ჩვენი დღევანდელი თემის სამი პუნქტი არის ურთიერთდამოკიდებულება, მოკლე ისტორია და კონკრეტული მაგალითები. მინდა დავიწყო საუბარი შეკითხვით. ფილოსოფია კარგია თუ ცუდი? ეხმარება ადამიანს თუ პირიქით აბრკოლებს მოიპოვოს რწმენა იესო ქრისტესი, გამტკიცდეს ამ რწმენაში და სხვებსაც გადასცეს ეს რწმენა. ვიდრე ამ კითხვაზე პასუხს გაცემთ, შესავლის სახით მინდა ვთქვა შემდეგი. ქრისტიანობის ნაწილს პირველი საუკუნეების დროიდან ჭირივით ზულს ფილოსოფია. წველი ცეცხლივით ეშინია მისი. ასეთი დამოკიდებულება თითქოს და ერთი შეხედვით განპირობებულია თავად საღვთო წერილით. ბიბლიაში, ახალ აღთქმაში, კერძოდ წმინდა პავლე მოციქულის ეპისტოლეებში ლაპარაკია ფილოსოფიაზე. მოვიხმოთ დიდი მოციქულის ორი ეპისტოლე. პირველი, ეს არის კოლასელთა მიმართ ეპისტოლე, წერილი, მეორე თავი, მერვე მუხლი. წმინდა პავლე მოციქული მორწმუნეებს ეუბნება: გაფრთხილდით, არავინ დაგატყვევოთ, არავინ დაგიმონოთ, არავინ გაცთუნოთ, არავინ შეგაცდინოთ ფილოსოფიით. დედანში წერია ფილოსოფიით, სიბრძნის მოყვარეობით. სიტყვა ფილოსოფია ბერძნულში, როგორც ცნობილია, წარმოდგება ორი სიტყვისგან, ფილეო, რაც ნიშნავს სიყვარულს, აქედან არის სიტყვა ფილოსი, მეგობარი, საყვარელი და სოფია, რაც ნიშნავს სიბრძნეს. წმინდა პავლე მოციქული ქრისტიანებს ეუბნება: გაფრთხილდით, არავინ გაცთუნოთ ფილოსოფიით. და მეორე ეპისტოლე, პირველი წერილი კორინთელთა მიმართ, პირველი ეპისტოლე კორინთელთა მიმართ, პირველი თავის 19-24 მუხლები. წმინდა პავლე მოციქული ამბობს: ღმერთმა ბრძენთა სიბრძნე უგუნურებად აქცია. გონიერთა გონიერება არად ჩააგდო. სად არის ბრძენი? სად არის მწიგნობარი? სად არის ამ საუკუნის მოუბარი? ღმერთმა ამ წუთისოფლის სიბრძნე გადააქცია უგუნურებად. ვინაიდან წუთისოფელმა თავისი სიბრძნით ვერ შეეცნო ღმერთი მის სიბრძნეში. ამიტომ ღმერთმა გადაწყვიტა მორწმუნეების გადარჩენა ქადაგების უგუნურებით. ვინაიდან იუდეველები მოითხოვდნენ სასწაულებს, ბერძნები ითხოვდნენ სიბრძნეს, ხოლო წმინდა პავლე მოციქული ბრძანებს ჩვენ ვქადაგებთ იესო ქრისტეს, ისიც ჯვარცმულს, იუდეველებისათვის საცდურს, ბერძენთათვის უგუნურებას, ხოლო მოწოდებულთათვის იესო ქრისტეს როგორც ღმერთის სიბრძნეს და ღმერთის ძალას.
თითქოს თემა მოწორულია, საკითხი გადაჭრილია, პასუხი გაცემულია, მაგრამ ჩვენ ხედავთ ქრისტიანული აზროვნების განვითარების პროცესში, ისტორიაში სულ სხვა აქცენტები, ტენდენციები ჩნდება ფილოსოფიასთან მიმართებაში. თქვენი შეფასება, თქვენ როგორ უპასუხებთ ამ შეკითხვაზე? მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის, მიხარია რომ თქვენთან ერთად ვარ ამ საინტერესო გადაცემაში. ესე იგი საკითხი არის ძალიან რთული და მოდი რამდენიმე დონეზე მივყვეთ და თქვენც თუ წინააღმდეგობა გექნება თან კითხვა, ჩაერთეთ პირიქით და ესე გავუყვეთ და მე ესე აღვიქვამ რომ ვიუარჯიშოთ. ანუ პირველ რიგში ის დავაზუსტოთ რომ ამაზე ესე გამზადებული პასუხები, ამის ყველა დონეზე ეს არ არის მათემატიკა, ან ლოგიკა. ანუ ეს არის დებატების ობიექტი, მისი ბევრი დონე. ეხლა ვიღაცამ რო თქვას რომ ნეოპლატონიზმი ძველი წელთაღრიცხვის მე-6 საუკუნეში წარმოიშვა, ფაქტობრივ მცდარი იქნება, მაგრამ ვიღაცამ რო თქვას რომ პლოტინეს, ენიადის რაღაც თეზისი ესე გავიგოთ ან თუ ისე, ეს არ არის ისე რომ ყველამ გადავამოწმოთ როგორც ექსპერიმენტი. ანუ ეს უბრალოდ ვამბობ რომ უზუსტესი ცოდნის პრეტენზია არ უნდა გქონდეს მის ბევრ დონეზე, რასაც ჩვენ ახლა ვსვამთ. ანუ იმდენად რთულია. ეს საკითხი იმდენად რთულია, რომ გონივრული ვარაუდები ვინც გამოთქვეს, იმათაც კი ათწლეულები დაჭირდათ, რომ მათ ვარაუდებს კრიტიკას გაეძლო. ეს უბრალოდ საკითხის სირთულეზე ზოგად შესავალი. ეხლა მეორე, ჩვენ რომ ვამბობთ როგორ მიმართება ქრისტიანობასა და ფილოსოფიას შორის, ხო? როცა ჩვენ ორსაგან შორის მიმართებას განვიხილავთ, პირველ რიგში ორივე უნდა დავაზუსტოთ მცირედით მაინც, რომ ვიცოდეთ რას შორის მიმართებაზეა საუბარი. ესე იგი, პირველ რიგში ქრისტიანობაზე მოკლედ დავაზუსტებ, რომ ორი ნიშნით. პირველ რიგში ქრისტიანობა არის სოფხედველობა. სოფხედველობა ნიშნავს რეალობის როგორც მთელის შესახებ მას აქვს წარმოდგენები. ან ესე შეგვიძლია განმარტოთ, სოფხედველობა არის საბოლოო კითხვებზე პასუხების კრებული. საბოლოო კითხვები არის ის კითხვები, რომლებიც მიემართება რეალობის საბოლოო დონეებს და რომლებზეც პასუხები ყველაზე მეტად აინტერესებს ადამიანს და ის თუ რომელი პასუხებია სწორი ან არა, ან რომლებს დაიჭირებს, ყველაზე დიდი ცვლილებაში აქვს მის ცხოვრებაში. ამიტომ ქვია საბოლოო. ანუ იმის მიღმა აღარ არის კითხვები. აი მაგალითად, რატომ არსებობს რაღაც და არ არაფერი? ამაზე ფუნდამენტური კითხვა ვერ იქნება მართლობის რომელი ფორმაა უფრო გონივრული. ჯერ უნდა იყოს რაღაც, მერე უნდა იყოს კოსმოსი და მერეა მართლობა. ანუ ის არის ონტოლოგიურად პირველი. ამიტომ ქრისტიანობა არის სოფხედველობა, იმიტომ რომ ის ამ კითხვებზე პასუხებს გვთავაზობს და მათი კრებულით გვაძლევს რეალობის სპეციფიკურ დიდ სურათს. ეხლა მეორე, როგორი სოფხედველობაა ქრისტიანობა? არის თეისტური სოფხედველობა. სოფხედველობები იყოფა თეისტური და არათეისტური ნიშნით, ანუ იმის მიხედვით თუ როგორი წარმოდგენა აქვს მათ ღმერთზე. მოკლედ ვიტყვი რომ თეიზმი ამბობს რომ არსებობს ერთი მაქსიმალურად სრულყოფილი გონიერი სუბსტანცია, რომელმაც ყოველივე მისგან განსხვავებული არარსებობიდან არსებობაში შემოიყვანა, არსებობას უნარჩუნებს აქ და ახლა და განაგებს და წარმართავს მას. ეს არის კლასიკური თეიზმი. ამ დოქტრინას იზიარებს იუდაიზმი, ქრისტიანობა და ისლამი. ხოლო სხვები, ინდუიზმი, ბუდიზმი, ნატურალიზმი არის არათეისტური. არათეისტური არნიშნავს აპრიორი ანტითეისტურს. შეიძლება იყოს ანტითეისტური, მაგალითად ნატურალიზმი, მაგრამ სხვა ხედვები, მაგალითად დეიზმი, არის თეიზმთან უფრო მეტად ახლოს. ანუ არათეისტური სოფხედველობები განსხვავდება იმით, თუ რამდენად ახლოს ან შორსაა თეიზმთან. ეს ერთი. და მეორეს დავაზუსტებ და გადავალ თქვენზე, რომ პირდაპირ საკითხზე არ გადავიდეთ, რომ ძირითადი ცნებები დავაზუსტოთ. მეორე, ასევე სოფხედველობების კატეგორიზება შეიძლება იმ ნიშნის მიხედვით, თუ რა ეპისტემური მეთოდებით, ანუ ცოდნასთან მიმყვანის საშუალებებით ააგეს მათი ხედვები. ამით ამ ნიშნით გამოიყოფა სამი ტიპის სოფხედველობა: მითოლოგიური, რომელიც ეყრდნობა წარმოსახვის ძალას და ავტორიტეტს, როგორც ბერძნული რომაული მითოლოგია, ფილოსოფიური, ფილოსოფიაში მთავარი არის დასაბუთების მეთოდი, ანუ რაციონალიზმი, ამიტომ ფილოსოფიური სოფხედველობები ეყრდნობა ღრმა ფიქრს და მისი ფორმების გამოყენებას. ანუ არაფერს ადამიანის გარეთ და ძირითადი აქცენტი არის თეორეტიკულზე, ანუ აბსტრაქციაზე. და მესამე არის რელიგიური სოფხედველობები. რელიგიური სოფხედველობები ეყრდნობა წყაროს ან წყაროებს, რომელშიც მათი აზრით, ანუ როგორც თვითონ აღიქვამენ, ცოდნის გამოწვევა მოხდა არასტანდარტული გზით. აი ეს არის ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი, რომ რელიგიის არს ჩავწვდეთ, იმიტომ რომ სტანდარტულ გზაში მოიაზრება ორი ცოდნის წყარო. ემპირიზმი, ანუ ჩვენ ახლა ვაკვირდებით ერთმანეთს, ამიტომ მე მაგალითად მარცონა რომ თქვენ არსებობთ, გამოიყურებით ესე საუბრობთ და რაციონალიზმი, ანუ შემიძლია ვარაუდები გავაკეთო, რამდენად მაგალითად გიფიქრიათ ამ საკითხებზე, რამდენად ღრმად შეგიძლიათ საკითხს ჩააწვდეთ, ეს ემპირიულად აღარ ჩანს. ანუ რაციონალიზმი და ემპირიზმი. ნახეთ, რელიგიებს რო დავაკვირდეთ, რელიგიები ამბობენ, რომ ცოდნა როგორ მოიპოვეს. ანუ რომელი რელიგია ამბობს, რომ ჩვენ დავაკვირდეთ სამყაროს და გამოვთვალეთ არა.
ანუ არც რაციონალიზმით არ მოუპოვებია ცოდნა, არც ემპირიზმით. გამოცხადება კიდე არის ამ არასტანდარტული გზის ერთ-ერთი ფორმა. იმიტომ რომ ყველა რელიგიაში ხო ესე არ გაიგება გამოცხადება, ან ზოგადად გამოცხადების ტერმინიც არ არის. უფრო არასტანდარტულში იგულისხმება რა, ისეთი მეთოდები როგორიცაა, ეს გამოცხადება შედის, რაც თქვენ თქვით. ღმერთის ჩარევა ისტორიაში, ეს არის სპეციალური განსაკუთრებული გამოცხადება. ხილვები, სიზმრები, როგორიცაა მაგალითად გასხივოსნება უფრო აღმოსავლურში. ანუ ეს არის არასტანდარტული გზები ცოდნის მოპოვება. ამით განსხვავდება რელიგია ფილოსოფიისგან და მითოლოგიისგან, მათ შორის მეცნიერებისგან. ეს უბრალოდ დავაზუსტოთ და ამით ახლა ჩვენ დაახლოებითი წარმოდგენა გვაქვს რა არის ქრისტიანობა. ანუ ერთი მხრივ ის არის თეისტური მსოფლმხედველობა და მეორე მხრივ არის რელიგიური მსოფლმხედველობა. ეყრდნობა წყაროს, რომელშიც ანუ ქრისტიანობა ხო არ თქვა, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ ღმერთის სამება, იმიტომ რომ რაღაც არგუმენტებით ადამიანები აქამდე მივიდნენ. არა, ეს თვითონ ღმერთმა განაცხადა. ანუ ამ ცოდნის წყარო ადამიანში არ არის. თვითონ ქრისტიანული თვითახქმით. ეს ერთი დაზუსტება. ეხლა აქედან ცოტა წინ წავალ და თუ გინდათ გამაწყვეტინეთ, როგორ მიმართებაში იქნება ის ფილოსოფიასთან. პირველ რიგში ჩვენ რო გავლენებზე ვსაუბრობთ, ანუ თუ ხისტად დავიწყებთ, ანუ აკადემიურ დონეზე ხისტად ვამბობთ, ანუ უფრო რასაც ქვია strong claim, ანუ ძლიერი თეზის განაცხადი, ქრისტიანობას ვერანაირი გავლენა ვერ ექნება სხვა მის მიღმა არსებული ფენომენებისგან. თუ ამ თვითახქმის ლოგიკას გავყვებით. იმიტომ რომ არაფერი ქრისტიანობაში, რითაც ქრისტიანობა არ უთქვამს იმაზე დაყრდნობით, რაც ადამიანმა აღმოაჩინა. ეს ამბობს თვითონ ქრისტიანობა. ანუ არც ერთ ქრისტიანს არ უთქვამს, რომ ქრისტეში ორი ბუნება როგორ არის შეერთებული, ან რომ ღმერთის სამება, ეს ჩვენ მოვიპოვეთ რაიმე კვლევით. არა, ქრისტიანობა, რომ ქრისტიანული ეკლესია, ქრისტიანი ადამიანები უბრალოდ არიან გამოცხადების მიმღები, დამცველი და ჩვენამდე მომტანი. ანუ ეს არის სხვა დისციპლინა, თუნდაც ქრისტიანული თეოლოგია. ამით ვერ შევადარებთ ვერც ფილოსოფიას, ვერც მეცნიერებას. ანუ ამით თითქოს ის ლოკალიზდება და დისტანცირდება, რომ ის არის ჩავის თავში ბჭყალებში სამუშაო ტერმინად რო ვთქვათ ჩაკეტილი. მაგრამ ქრისტიანობა ხო ასე ვთქვათ ზეცაში არ არსებობს, არსებობს დედამიწაზე. დედამიწაზე არსებობს სხვა ფენომენები, ამიტომ აქ შეხება. ეხლა გადავიდეთ, ამიტომ რასთანაც ქონდა შეხება ბერძნულ-რომაულ კულტურასთან და ფილოსოფიასთან, როგორი პოზიციები იყო. პირველ რიგში მოდი სამუშაო ასე პარადიგმა დავიღოთ, სამი პოზიცია იყო ქრისტიანობაში ფილოსოფიის მიმართ. ერთი თქვენ რაც თქვით, ის არის ბოროტება, ყველა ერესის, ანუ არასწორი მოძღვრებების საფუძველი, ამიტომ ის უნდა უარყოთ, ასევე ეს არის ზედმეტი ჭხირკედელეობა, ისე ამ პოზიციას თავის არგუმენტები აქვს, რომ მაგალითად ჩვენ უკვე გვაქვს გამოცხადებით ჭეშმარიტება, ამიტომ რაღაც ეძებთ. აი ამას ქვია თეოლოგიაში ფიდეიზმი. ანუ რადიკალური ფიდეიზმი მხოლოდ აქცენტი რწმენაზე. ეტიელ შილსონმა ესე განმარტა ფიდეიზმი. ადამიანისთვის მთავარი არის ცხონება, ანუ გადარჩენა. ყველაფერი რაც გადარჩენისთვის ჭირდება, უკვე არის წმინდა წერილში. ამიტომ ადამიანს მხოლოდ ის ჭირდება, რომ ეს დაიჯეროს. всё დამთავრდა. ამის მიღმა აღარც კი უნდა დაიწყო არაფრის კვლევა. ძალიან რთულია ასეთი კატეგორიზებით ქრისტიანი სპეციფიკური თეოლოგიები მოვაქციოთ ესეთ ფიდეიზმში, მაგრამ კანდიდატად მაგალითად შეგვიძლია დავასახელოთ ტერტულიანე. ტერტულიანე ამბობდა, რომ ყველა ერესის საფუძველი თქვენ რაც თქვით არის ფილოსოფია. თუმცა აქაც ფრთხილად უნდა ვიყოთ. ამის გამო მას არ უარყვია რაციონალიზმი და ზოგადად გონება. არის მისი ნაშრომები, სადაც ის ამბობს, რომ ბუნება მიანიშნებს ღმერთს, რაც არის აშკარად ნატურალური თეოლოგიის აღიარება. ანუ რომ გამოცხადების მიღმაც თურმე რაღაც ხდება დადებითი მორალურად და ეპისტემურად, რაც შეგვიძლია გამოვიყენოთ. ერთი წუთით შეიძლება თქვენ ახსენეთ ტერტულიანე. ტერტულიანეს მართალი ბრძანეთ, ქონდა ძალიან რადიკალური დამოკიდებულება ფილოსოფიის მიმართ. ჩვენ ვიცით მისი სიტყვები, ჯერ მოდი ვთქვათ, ვინ არის ეს ტერტულიანი. ისე ვთქვით, ახლა ტერტულიანი და ისე ციტირებთ პირდაპირ, რომ არ ვახსენეთ ვინ არის, რას წარმოადგენს. ტერტულიანი ითვლება დიდ ღვთისმეტყველად, მაგრამ ის არ არის არც ეკლესიის მამა, არც წმინდანი. დაახლოებით დაიბადა, არ ვიცით ზუსტი თარიღი დაბადების, 150 წელი, 160 წელი, ზოგ წყაროში 155 წელი, არც გარდაცვალების თარიღი ვიცით, 220 წლის შემდეგ ქრება მისი კვალი, მაგრამ ჩვენამდე მოაღწია მისმა თხზულებებმა. ეს არის მეორე საუკუნის, მეორე ნახევარი, მესამე საუკუნის დასაწყისი. კიდევ მნიშვნელოვანი რამ, რაც უნდა ვთქვა ტერტულიანეზე, არის ის, რომ 207 წლიდან ტერტულიანე ტოვებს ქრისტიანობას და გადადის ცრუ სწავლებაში, მონტანიზმში. შემდეგ მონტანიზმსაც ტოვებს და აარსებს თავის ჯგუფს რელიგიურს,
რომელიც მისი სიკვდილის შემდეგაც არსებობს. სრული სახელი ტერტულიანესი არის Quintus Florens Septimus Tertullian. ის დიდი თეოლოგი იყო, მას უწოდებენ ლათინური თეოლოგიის მამასაც, შექმნა უამრავი ტერმინი თეოლოგიაში და ყველაზე ალბათ ცნობილი ტერტულიანი მაინც არის ის, რომ მან პირველმა ლათინურ თეოლოგიაში ღმერთს უწოდა სამება. თუ ბერძნულ თეოლოგიაში თეოფილე ანტიოქიელმა თავის ცნობილ ეპისტოლეში ავტოლიკესადმი პირველმა ღმერთს უწოდა სამება, ლათინურ თეოლოგიაში ტერტულიანი. და აგრეთვე ერთი რამეც უნდა ვთქვათ, რომ ტერტულიანი იყო ყოველდღიური მოძღვარი უკვე ეკლესიის მამისა და პირველი მოწამისა, ეპისკოპოსისა ჩრდილოეთ აფრიკის პროვინციიდან. ელაპარაკობ წმინდა კვიპრიანე კართაგენელზე. ის ასე ეუბნებოდა თავის მდივანს, მომაწოდე მოძღვარი. ის მოძღვარს უწოდებდა ტერტულიანეს. და იმ შრომებშიც, რომლებიც 207 წლის შემდეგ არის სავარაუდოდ დაწერილი, ძალიან ბევრი მართლმადიდებლურია. ამას მკვლევარები და მეცნიერები ყველაფერი არ, მაგრამ არის. ამტკიცებენ და ამოწმებენ. ის იყო ძალიან დიდი აპოლოგეტი, ქრისტეს მოძღვრების დამცველი. მეორე საუკუნის მეორე ნახევარი, მესამე საუკუნის პირველი ნახევარი, ეს იყო ძალიან რთული პერიოდი ქრისტიანებისათვის. და აი გამოდის ჩვენი ტერტულიანე და ამბობს, რომ ფილოსოფია ქრისტიანებისათვის არის უარსაყოფი. მოდით კონკრეტული ციტირება გავაკეთოთ, მას აქვს ერთი ასეთი ნაშრომი ერეტიკოსთა პრესკრიფციის შესახებ. De prescriptione hereticorum ლათინურად, სადაც ის ამბობს მეშვიდე თავში. რა საერთო აქვს ათენს იერუსალიმთან, აკადემიას ეკლესიასთან. აკადემია მოგეხსენებათ, ეს არის პლატონის სკოლა. შემდეგ ის აგრძელებს და ამბობს, რა კავშირი აქვს ერეტიკოსებს ქრისტიანებთან. რა კონტექსტია? ათენი, ფილოსოფია, იერუსალიმი. აკადემია, ეკლესია, ერეტიკოსები, ქრისტიანები. და შემდეგ ამბობს, ჩვენი მოძღვრება სოლომონის ტუადან არის, ანუ სოლომონის ტაძრიდან არის. და კარგად გაითვალისწინონ მათ ეს, ვისაც სურთ ქრისტიანობა გადააქციონ პლატონიზმად და სტოიციზმად. ჩვენ ხედავთ რაღაც გაშმაგებულ, შეუპოვარ პოზიციას ამ დიდი ღვთისმეტყველისა, რომელმაც თავის მხრივ მოახდინა ზეგავლენა ეკლესიის მამებზე, რომელიც იცავდა ქრისტიანულ მოძღვრებას, აი ასეთი შეურიგებელი მტერი გახდა ფილოსოფიისა. ბატონო ბაქარა, რას ერჩის ფილოსოფიას? რატომ მიჯნავს ას? ის იურისტი იყო. შეიძლება ვინმე თქვას, რომ არ იყო ბერძენი, ლათინი იყო, მაგრამ მოგვიანებით ვილაპარაკებთ, სხვა ლათინიც ყავს, დიდი, ბაზე უფრო დიდი ბუმბერაზი, ნეტარი ავგუსტინი, რომელზეც ძალიან დიდი ზეგავლენა მოახდინა ფილოსოფია. და ის არა მარტო ღვთისმეტყველია, ის დიდი ფილოსოფოსია. მაგრამ ასე გაშმაგებით რატომ მებრძვის, რატომ მიჯნავს? აი ამ კატეგორიაში რატო ლაპარაკობს, ცუდი ან კარგი? ან მაცდუნებელი, ან დამხმარე. თქვენი კომენტარი. კი, ნამდვილად სწორად აღნიშნეთ და საინტერესოდ განიხილეთ ეს ძირითადი დონეები. მოდი ესე ვთქვათ, რომ პირველ რიგში, მოდი ესეთ რამე დავაზუსტოთ. ანუ ტერტულიანემ დაუშვა თუ უარყო ხრისტად ფილოსოფია. დიახ. ეხლა კითხვა, ტერტულიანემ რო უარყო, ამით გამოხატა მთლიანად ქრისტიანული პოზიცია ფილოსოფიისადმი. ხო, სწორი კითხვა? აბსოლუტურად ვფიქრობ არა. ვფიქრობ არა. მაშინ უფრო გავართულოთ, როგორ კრიტერიუმებით უნდა დავადგინოთ ზოგად ქრისტიანული პოზიცია ფილოსოფიისადმი. ანუ კრებას უნდა ეთქვა, პაპს უნდა ეთქვა, ლუთერს უნდა ეთქვა, კალვინს, ვის. ანუ ამით რას ვამბობ? ეს არის დებატების საკითხი. ანუ ეს არ არის დოგმატური საკითხი. დოგმატური რას ნიშნავს? ანუ ქრისტიანობა გაანასხვავებს დოგმატურ და თეოლოგუმენურ საკითხებს.
დოგმატური არის რაც ეხება ადამიანის გადარჩენას, რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეკლესია ყოველთვის ამბობდა კრებსითად, რომ ეს არის ასე. რომ აი მაგალითად ესე არ არის, რომ თქვენ თუ გინდათ აღიარეთ, რომ ქრისტეს სამი ბუნება აქვს, ჩვენ ვაღიარებ ერთს, პრობლემა არ არის, არ ამბობდა ესე, მაგრამ მაგალითად სამყაროს ასაკზე ესე არ არის. ქრისტიანი რო შეცდეს და თქვას რომ 10000 წლისა სამყარო და აღმოჩნდეს 14 მილიარდი წლის, ეს ვერ მოახდენს გავლენას იმაზე ის გადარჩება თუ არა. თორე ეს არ არის დოგმატური საკითხი. ასევე თუ უფრო გავართულებთ, ქრისტიანობას ყველაფერი არ უთქვამს. მაგალითად, რამდენი ნეირონისგან შედგება ადამიანის ტვინი? სადმე თქვა ქრისტიანობა? არა, რაღაცა ხო ამ საკითხზე ასეა ჭეშმარიტება. ამიტომ აქ არ უნდა აგვერიოს. აი, ფილოსოფიურად ესეა. რეალობის დიდი სურათი ნიშნავს მის ტოტალურად აღწერას და ახსნას, ანუ ამოწურვას. ქრისტიანობამ რაც განაცხადა არის ამის ნაწილი. ანუ აი რო წარმოვიდგინოთ წრე და იმაში პატარა წრე ქრისტიანობა. ამის მიღმა უამრავი ჭეშმარიტებებია. ისინი არა ქრისტიანულია, მაგრამ არა ანტიქრისტიანული. ისინი უთავსდება ქრისტიანობას. ეს ზოგადად დაზუსტება. ეხლა რაც შეეხება, ისევ ჩვენ თქვით, რომ პირველ კატეგორიაში გადის ტერტულიანი, რომ დაუბრუნდეთ ამ ხაზს, ხო? ანუ ის იყო რადიკალური ფიდეისტი და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველა ქრისტიან თეოლოგს, ვინც ამ პოზიციას იყო და ეს პოზიცია დღესაც არსებობს. დღესაც არსებობს. ძალიან თან არ უნდა დავაკნინოთ, რომ ვინმეს არ ეგონოს, რომ ადამიანს ან ფილოსოფიური განათლება არ აქვს, ან გონება ვერ უჭრის და ამიტომ ამბობდა ამას. არა. ძალიან ჭკვიანი ხალხი ამას ამბობდა. და უბრალოდ რო არ გვეყოფა 10-ზე მეტი არგუმენტი აქვს მათ, რომ რატომ არის ეს სწორი. ესე არ არის, რომ ჰაერზე არ უთქვამთ. ანუ აქ ისევ რამდენიმე უბრალოდ მონახას გავაკეთებ. ერთი არის, რომ ღვთაებრივი გამოცხადება აღემატება ადამიანური შემეცნების ყველა უნარს. ლოგიკა არის ესეთი, რომ რაც ღვთაებრივ გამოცხადებაში მოცემულია, ამის აღმოჩენა ადამიანს რო შეძლებოდა, მაშინ არც იქნებოდა საჭირო გამოცხადება. გამოცხადება იმიტომ გახდა საჭირო, რომ ის არის ზე რაციონალური, არა ანტი, მაგრამ ზე. მაგალითად, აი ესე რო ვთქვათ, რო არ მომხდარიყო გამოცხადება, ადამიანის გონება ვერ მიხვდებოდა, რომ ღმერთის სამება ვერ ასდროს. აი ეს არის ფიდეისტების ლოგიკა. ამას არაფიდეისტებიც აღიარებენ, მაგრამ ისინი იმ კონტექსტში ამბობენ, ამას რატო არ გვჭირდება ფილოსოფია. ისევე როგორც ქრისტე რო ძე ღვთისა, ვერ მიხვდებოდა ადამიანი ამას, ვერანაირი ეპისტემოლოგიით და მეტაფიზიკური თეორიებით. აი თომას ჯოზეფ უაიტი ესე იწყებს წიგნს, რომ ქრისტემ, ესე იგი ქრისტეს ჯვარცმის დროს რა მოხდა, ამას ვერ გამოიყვანთო ვერცო ლოგიკური თეორიებითო, ვერც ეპისტემოლოგიითო, ვერც ანუ არანაირი ადამიანური, აი ესე რო ვთქვათ, რომ ეს ჭეშმარიტება არის ისეთ არეალში, სადაც ჩვენი არც ერთი უნარი იქამდე ვერ მიგვიყვანს. ამიტომ თვითონ ის გადმოვიდა ჩვენ არეალში. ისე ფიზიკურად ვერ გავიგებთ. აი ეს არის მათი ლოგიკა. ამიტომ არ გვჭირდება ფილოსოფია, იმ გაგებით, რომ ყველაზე მთავარი ჭეშმარიტები უკვე გაგვეცხადა. ამიტომ დამატებითი კვლევა ძიება ზრდის ალბათობას, რომ დაუშვებთ შეცდომებს. მათ შორის ამ საკითხებზე და სხვა საკითხებზე. აი ეს არის ერთ-ერთი მაგალითად ლოგიკა. ეხლა მოკლედ ვიტყვი მეორე პოზიცია არის პირიქით. ზედმეტად ფილოსოფიისადმი მიდრეკილება და ზედმეტად ყველაფერი ფილოსოფიური შემოტანა ქრისტიანობაში. ამის მაგალითი არის ორიგენე, მაგალითისთვის რო ვთქვა, თორე რა თქმა უნდა სხვაებიც არიან. ზედმეტი ახლა რას ნიშნავს, ხო ეს ტერმინიც ხო შეფასებითია, მე რო ვთქვა ზედმეტი ვიღაცა ეკუს ნაკლებია, ეგ რაც შენ ზედმეტი გონია, მაგრამ კლასიკურ კატეგორიზებაში ზედმეტში იგულისხმება რაც თქვენ თქვით უკვე ცალკეულ ქრისტიან თეოლოგებზე ზედმეტი გავლენა. ანუ ქრისტიანობაში რაც არის ეს ორთოდოქსული ხაზი, დაუშვათ ერთი პოზიციაა ყველაფერი ქრისტიანობის მიღება ბოროტებაა, მეორე პოზიცია არის აქით მეორე უკიდურესობა ყველაფერი არაქრისტიანობის შემოტანა, როგორც არის რეინკარნაციის თეორია, რასაც ჩვენ ვისაუბრებთ, ემანაციის თეორია, ესეც ქრისტიანულია, ან ეცადო შეთავსებას და მაგალითად ორიგენეს მაგალითზე ვთქვათ, სულთა წინარი არსებობა, აპოკატასტასის თეორიის ნეოპლატონური ვერსია. ესენი მან აიღო პლატონიდან, ნეოპლატონიკოსებიდან, ბოდიში ნეოპლატონიკოსებიდან, არა სტოიკოსებიდან მაგრამ ნახეთ ისევ უნდა დავაკვირდეთ რას მას ანუ ცუდი мотиваცია კი არ ჰქონდა. ანუ ის იყო ძალიან მოშურნე ქრისტიანი, უგანათლებულესი და მას ჰქონდა დადებითი мотиваცია, რომ ის თავის ცოდნით ბერძნებსაც კი აუცებდა, რომ ამ ბერძნული ფილოსოფიით და ტერმინოლოგიით ქრისტიანობა განემარტა, დაეცვა და ისე უნდა დავაზუსტოთ, რომ ორიგენე რასაც თვითონ ამბობდა მაგალითად მის ნაშრომში საწყის და შესახებ დასაწყისში ამბობდა, რომ მე ვამბობ ვარაუდებს. არ უთქვა რომ ეს უეჭველიასია. მეორე, როცა ორიგენე დაიგმო, ორიგენე ცოცხალი არ იყო, ვერ უპასუხებდა, ანუ როცა ერეტიკოს ვინ არის, რომელმაც იცის ეკლესიის ოფიციალური სწავლება და შეგნებულად მიდის მის წინააღმდეგ მრავალი შეგონებების მიუხედავად. აი ეს არის კლასიკური განმარტება. არც ერთ ამ კრიტერიუმში ორიგენე არ ჭდება. ამიტომ ის არ არის კლასიკური გაგებით ერეტიკოსი, მიუხედავად იმისა, რომ თეზისები ქონდა არაქრისტიანი. თუმცა მეხუთე მსოფლიო საეკლესიო კრებაზე ორიგენიზმი იყო
გასამართლებული. კი, მაგრამ მე ეგ თქვი, ორიგენი ხო ცოცხალი არ იყო, რა ვიცი რას უპასუხებდა. იქნებ ეთქვა, კი, სწორი ხართ, მე შევწდი. მაგას რომ თან მათქვა ვარაუდები და უნდა განვასხვაოთ ორიგენიზმი და ორიგენი. ორიგენისტები, მაგალითად, რაც ორიგენემ ვარაუდები თქვა, ორიგენისტები ამუდარეს უეჭველი ასია. ანუ ისინი იყვნენ ამის რადიკალური ვერსია. ორიგენეს ჰქონდა ვარაუდები, ხოლო მის მიმდევრებს უკვე ჰქონდათ მტკიცე დოგმატში აყვანილი. დოგმატში და მესამე ვთქვათ მოკლედ და შემდეგ გავაგრძელოთ სხვა დონეები. მესამე არის აი რელიგიურ ლიტერატურაში ქართულად ქვია სამეუფეო გზა, ესეთ ტერმინს არის, ანუ შუალედური. ანუ ხო ერთი უკიდურესობა ყველაფერი ბოროტება ქრისტიანობის მიღმა, მეორე უკიდურესობა შემოვიტანოთ ყველაფერი. აი მაგალითად მეორე უკიდურესობის მაგალითს მოვიყვან რომ აი მაგალითად ადამიანის ტვინი რამდენი ნეირონისგან შედგება ბიბლიაში რო ეძებ ამის საყრდენს. აი ეს არის მეორე უკიდურესობა. ანუ ყველაფერი არაქრისტიანული საფუძველს ქრისტიანობაში უეძებ. ამასაც თავის რადიკალური ფორმები მოყვება და ოქროშუალედი არის ესეთი პოზიცია. ქრისტიანობა არის გამოცხადებით ჭეშმარიტება, ეს ქრისტიანული შიდა აღქმას ვამბობ. მაგრამ არსებობს უამრავი საკითხი, რაზეც ქრისტიანობას არაფერი არ უთქვამს, ჩვენ ხო ეს თქვით. მაგალითად, სულის უკვდავების დამტკიცება თუ შეიძლება რაციონალიზმით, რასაუნს ქრისტიანობა, სოფლის ეკლესიის კრებები, სიჩუმეა, ბიბლია სიჩუმეა. მაგრამ რაღაცა ჭეშმარიტება ამ საკითხზე ხოა. ანუ მოდი ესე ვთქვათ, კითხვა სწორად თუა დასმული, მასზე არსებობს ჭეშმარიტი პასუხი. და ქრისტიანობა პასუხობს კითხვათა ნაწილს, იმ ძირითად კითხვებს, რომელიც მნიშვნელოვანია და აუცილებელია ცხოვრებაში ორიენტირებისთვის, სწორი დიდი სურათის შექმნისთვის და გადარჩენისთვის. იმის მიღმა აღარ პასუხობს. როგორც დღეს თუ AI-ის სწორ კითხვას არ დაусმევ, პასუხსაც ვერ მეიღებ. რა თქმა უნდა, ეგ არის ისეთ ლოგიკა, რომ ხელოვნებითაც ვერ დაარღვევს. ლოგიკის უცვლელი კანონი. ამიტომ მესამე პოზიცია, ანუ შუალედური, სამეუფეო გზა, რასაც ფიგურალური თუნდაც ფორმალურად უწოდოთ, არის როგორი? ყოველივე დადებითი ავიღოთ, რაც ქრისტიანობის მიღმაა. არავის არაფერი არ დაუკარგოთ. აი ეს იყო ჩემი აზრით უკვე, შეგვიძლია ამაზე ვიკამათოთ, მეინსტრიმ ხაზი ქრისტიანობაში, პირველ ათასწლეულში, მეორე ათასწლეულში. იყვნენ ცალკეული ძალიან დიდი თეოლოგები, ან პირველ პოზიცია, ან რადიკალურ ერთ ვერსიაში იყვნენ, ან მეორეში, მაგრამ ყველაზე მეტი იყო შუაში. ესეთები იყვნენ კაბადოკიელი მამები, ისე ნეტარი ავგუსტინე თქვენ რაც თქვით, მაქსიმე აღსარებელი, იონე დამასკელი, ანსენ პენტერბერიელი, თომა აქვინელი, იონე დუნ სკოტი, იგივე თუნდაც მარტინ ლუთერი და ჟან კალვინი და თუნდაც ფრანცისკო სუარესი და აღარ ჩამოვთვლი ხა. აი მაგალითად როგორი პოზიცია. ანუ თუ არაქრისტიანულში რამე ჭეშმარიტია, ანუ იმან ჭეშმარიტება თქვა, მაგრამ ქრისტიანობის მიღმაა. პოზიცია იყო ესეთი, რასაც ორმაგი ჭეშმარიტების თეორიას ერთ-ერთი ვერსია ქვია, ჭეშმარიტებას ვერ დაუპირისპირდება ჭეშმარიტება. ანუ არის გამოცხადებით ჭეშმარიტება და არის გონით ცდომადი ან გონებით აღმოჩენადი ჭეშმარიტება, რაციონალური. აი ყველაზე მკაფიოდ ამას ამბობს თომა აქვინელი, მოგეხსენებათ, ყველაზე თვალსაჩინო წარმომადგენელი ამ ოქროს სამეუფეო გზის, შუალედური გზის, თავის ნაშრომში შეჯამება წარმართა წინააღმდეგ და იქ პირდაპირ ერთ-ერთ თავს ესე ქვია, ღვთაებრივი ჭეშმარიტება არ ეწინააღმდეგება ადამიანურ ჭეშმარიტებას და იქ სწორედ ავგუსტინეს ციტირებს, რომ ყოველივე რაც სწორი უთქვამთ ფილოსოფოსებს, შეუძლებელია ეწინააღმდეგებოდეს ძველი და ახალი აღთქმის წმინდა წიგნებს. აი ეს არის და რატო უბრალოდ მაგალითს მოვიყვან? აი მაგალითად. ეს არის ფრენკ როუდსის მაგალითი გეოლოგის პირდაპირ ამ საკითხზე. ჩაიდან შეარსებული წყალი დუღს. კითხვა, რატომ დუღს? ერთი პასუხი. ენერგიის მიწოდებას ტემპერატურა იმ ნიშნულამდე მიჰყავს, რომ ადუღებს და მეორე პასუხი, ვიღაცას ერთი ფინჯანი ყავის დალევა სურს. რომელია სწორი? ორივე სწორია. ის არის ფიზიკური მექანიზმის დონეზე ახსნა, ეს არის ტელეოლოგიური, რატომ ხდება. ანუ ეს არის ერთი და იგივე ფენომენის ორი ურთიერთშემავსებელი დონე. თუ შეაერთებ, ორივე სწორია. აი ესე აღიქვამდნენ შუალედური პოზიციის თეოლოგები, რომ არის ღვთაებრივი ჭეშმარიტება და არის ადამიანური ჭეშმარიტება. ანუ ისინი იმას კი არ ამბობდნენ, რომ არაქრისტიანობაში რა თეზისებსაც ვნახავთ, ყველა სწორია, ეგ არ უთქვამთ. ტესტი ერთი არის, რომ არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს გამოცხადებითი თეზისებს. ახლა ვიღაცამ თუ თქვა, რომ ღმერთი არის პიროვნულადაც ერთი. არ უთქვამთ, რომ ეს სწორია შუალედური პოზიციის ხალხსაც, არა. მინიმალური კრიტერიუმი არის, რომ ქრისტიანობას არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს და იყოს შეთავსებადი. და ერთს დავაზუსტებთ ამით ამ ეტაპზე დავამთავრებ. ლოგიკურ დონეზე ორ თეზის შორის შეიძლება იყოს სამი მიმართება. წინააღმდეგობას კიდე აქვს ფორმები. ერთმანეთის გამორიცხვა, ანუ შეუძლებელია შეუთავსო, მეორე არის მეტნაკლებად შეთავსებადი. აი მაგალითად, ღმერთი არსებობს და ღმერთი არ არსებობს, არის პრინციპულად შეუთავსებელი თეზისები. მაგრამ სამყარო 14 მილიარდი წლის არის და სამყარო
1000 წლის არის. კი, ფორმალურ დონეზე წინააღმდეგობა, მაგრამ ვერ იტყვი, რომ ლოგიკურად შეუძლებელი არ შეუთავსო. აი მაგალითად, ეხლა რასაც გეტყვით, არ გეუბნებით, რომ ეს კარგი შეთავსებაა, მაგრამ ეს უბრალოდ შეგვახედებს, რომ იდეაში პირველი ტიპის წინააღმდეგობა არ არის. მაგალითად, ღმერთ შეეძლო, როგორც ყოვლის შემძლეს, მაგალითად, შექმნას ხე 100,000 წლის ასაკით, ერთი წამი ეს ხე რაც შექმნილია, რომ მიხვალ გაზომავთ, შენ დაგიწერს 100,000 წლისა, რეალურად ერთი წამია რაც არსებობს. მე არ გეუბნებთ, რომ ეს სწორი ახსნა. მე გითხარით უბრალოდ მაგალითად, რომ პირველი ტიპის წინააღმდეგობისგან ესეთი წინააღმდეგობები განსხვავდება. მეორე არის ორი თეზისი საერთოდ ერთმანეთს არ ეხება. ამას ქვია იზოლაციის მოდელი. მაგალითად, საქართველოს დედაქალაქი არის თბილისი, ბარაკ ობამა იყო ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი. საერთოდ შეხებაში არ არის. ერთი რომ სწორი არ გამომდინარეობს, რომ მეორე სწორია ან არასწორი და პირიქით. და მესამე არის ჰარმონია. ერთმანეთს უთავსდებიან და უფრო პოზიტიურში ავსებენ. აი მესამე ტიპის თეოლოგები მიიჩნევდნენ, რომ ბევრი ადამიანური ჭეშმარიტებები, მეცნიერული და ფილოსოფიური, არათუ უბრალოდ არ ეწინააღმდეგება ქრისტიანობას, ავსებს, აძლიერებს და პირიქით ქრისტიანობისთვის სასიკეთოა. რატო? ჩვენ დავაკვირდეთ ქრისტიანობის ისტორიას, ფილოსოფიური ტერმინებით, მათ შორის დოგმატური საკითხების გადმოცემა. მეორე, ფილოსოფიური არგუმენტებით ქრისტიანობის დაცვა და განმარტება. ანუ რეალურად ქრისტიანობამ, ჩემი აზრით, ერთ-ერთმა საუკეთესომ, ყველაზე პროდუქტიულად და მასშტაბურად გამოიყენა მთელი საკაცობრიო ცოდნა. არათუ უარყო, რომ ჩვენ უკვე გვაქვს ღვთაებრივი გამოცხადება, პირიქით, ყველაფერი შემოიტანა ქრისტიანულად გარდაქმნა, ქრისტიანობის სამსახურში ჩააყენა და ეს ცნობილი ფორმულა, რა თქმა უნდა, გეცოდინებათ, ხო, ფილოსოფია თეოლოგიის მსახურია, ცნობილი პეტრე დამიანეს შუა საუკუნეების სულს რაც გამოხატავს, ხო? და მე აქაც არის რომ როგორი მსახური, რომელიც მაგალითად კანტმა პირიქით შეატრიალა, რომელიც თავის ქალბატონს ჩირაღნით მიუძღვის წინ. ანუ მაინც ფილოსოფია უპირატეს ის უნათებს. მაგრამ ქრისტიანობაში არა, ხო? ქრისტიანობაში არის ესეთი ლამაზი თეზისიც, რომელსაც თავის ქალბატონის კალთა მიაქვს. ანუ უკვე ის ქალბატონი მიდის ჭეშმარიტებისკენ და ფილოსოფია ეხმარება, რომ სწორი გზით წავიდეს რა გაგებით, რომ ტერმინოლოგიურად სწორად გადმოცეს ის, რაც უყვია ქრისტიანობას. ანუ ფილოსოფიას არ შეაქვს სიახლე. უკვე არსებულის განმარტება, დაცვა და ასევე ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ რამდენი ფილოსოფოსია დედამიწაზე. მათაც ჭირდებათ ქრისტიანობა მოისმინონ ფილოსოფიურ ენაზე, რომ გაიგონ. იმიტომ რომ ქრისტიანობა შეიძლება გადმოიცეს ძალიან, ასე ვთქვათ, ყველასთვის გასაგებ ენაზე, ამ ტიპის გადმოცემის დროს გამოიყენება ნარატიული თეოლოგია. ქრისტიანობის მოყოლა როგორც ამბის, რომ აი იყო ადამი და ევა, დაეცნენ, ესე მოხდა, ესე მოყვე, ყველა გაიგებს. მაგრამ ეხლა ვიღაცამ რო თქვას, რომ ღმერთი არის არააქტუალიზირებადი აქტუალობა. ეხლა ვინ იცის ეს ასნიშნავს? თუ ადამიანს არ აქვს ფილოსოფიური განათლება. ამიტომ ფილოსოფოს ჭირდება ეს ტერმინების და პირიქით ქრისტიანობაში ყველაზე მეტად არის განვითარებული ფილოსოფია. აი თქვენ თქვით, რომ ტერტულიანეს მოსაზრება და დამოკიდებულება ყველას მიერ არ იყო გათვალისწინებული. და მინდა რომ ეს აზრი ავიტაცო და აი განვავითაროთ. ვახსენოთ უკვე ეკლესიის წმინდანი, ქრისტიანი, აბსოლუტურად სხვა საპირისპირო სახე ტერტულიანესი, წმინდა იუსტინე მარტვილი. სხვადასხვა წმინდა იუსტინე მარტვილი ცნობილი არის აგრეთვე სხვა სახელი წმინდა იუსტინე ფილოსოფოსი. ის ჩამოდის რომში, აარსებს სკოლას და არ უწოდებს მას ქრისტიანულ სკოლას, არამედ ფილოსოფიის სკოლას. ტერტულიანეს ანტიპოდი. საპირისპირო დამოკიდებულება აქვს ფილოსოფიისადმი. მიიჩნევს, რომ ჭეშმარიტი ქრისტიანი თავისთავად უკვე ფილოსოფოსია. მან მიაგნო ჭეშმარიტ სიბრძნეს, იპოვა ქრისტე, მოძღვრება ქრისტეს შესახებ და გახდა ნამდვილი ფილოსოფოსი. ეს აბსოლუტურად სულ სხვა დამოკიდებულებაა. მაგალითად, მინდა გავიხსენო წმინდა იუსტინე მარტვილის, წამებულის, ფილოსოფოსის სიტყვები პირველი აპოლოგიიდან. ჩვენამდე მოღწეულია მისი 3 ნაშრომი, 2 აპოლოგია და 1 საუბარი იუდეველ ტრიფონთან. სიტყვის გება, საუბარი იუდეველ ტრიფონთან. აი პირველ აპოლოგიაში, რომელიც ძალიან ვრცელია 46 თავში. ის ამბობს ძალიან საინტერესო და უცნაურ სიტყვებს. ცნობილი აპოლოგეტი ამბობს, რომ
სოკრატე იყო ქრისტიანიო. სოკრატე იყო ქრისტიანიო. ანუ ამბობს, რომ ისინი, ვინც სიტყვის მიხედვით, ლოგოსის მიხედვით ცხოვრობდნენ, იყვნენ ქრისტიანებიო. როგორ შეიძლება იყო ქრისტიანი ქრისტემდე, ქრისტეს გარეშე. წმინდა იუსტინე მარტვილისათვის ეს შესაძლებელია. ოღონდ ამბობს, რომ სიტყვის მიხედვით ცხოვრობდნენო და მიუხედავად იმისა, რომ იმავე თავში ამბობს, ისინი მათი მოხსენიება ხდება როგორც უღვთოების, უღმერთოების, ისინი მაინც რჩებიან ქრისტიანები. შემდეგ ამბობს ბარბაროსებიდან ასე უწოდებს აბრაამს და სხვებს, როგორც ბერძნები ყველას ხო ბარბაროსებად მიიჩნევდნენ ყველას. ისინიც სიტყვის მიხედვით ცხოვრობდნენო. როგორ შეიძლება იყო აი ასეთ დამოკიდებულებაში ფილოსოფიის მიმართ, როდესაც ეს თითქმის იგივე ეპოქა, მეორე საუკუნე. და ჩვენ ხედავთ აბსოლუტურად სხვა ხედვა, სულ სხვა დამოკიდებულებას ფილოსოფიის მიმართ. აი როგორც თქვენ თქვით, რომ კი, ეკლესიაში სიმრავლის გულისხმობა. უფრო რომელმა აზრმა გაიმარჯვა, ანუ რომელმა აზრმა მოიპოვა პოპულარობა. ტერტულიანეს შეხედულებამ თუ წმინდა იუსტინე მარტვილისა. სხვადასხვა ის არა მარტო სოკრატეს ახსენებს, ის ახსენებს კიდევ სხვა ფილოსოფოსს და ამბობს, რომ კიდევ სხვებიო, ანუ სოკრატეთი მარტო არ შემოიფარგლება. საოცარი დაპირისპირება, საოცარი აზრთა სხვადასხვაობა. თუ ჩვენ გავითვალისწინებთ აგრეთვე იმასაც, რომ ალექსანდრიელი მოძღვარი კლიმენტ ალექსანდრიელი საერთოდ განსხვავებულ პერსპექტივას გვთავაზობს ფილოსოფიასთან დაკავშირებით და ამბობს, რომ რაც მოსეს რჯული იყო იუდეველებისთვის, იგივე იყო ფილოსოფია ბერძნებისთვის. და რა იყო მოსეს რჯული იუდეველებისთვის? მომვლელი, მიმყვანი ქრისტესთან. ანუ ფილოსოფიას კლიმენტ ალექსანდრიელი უწოდებს მიმყვანს, მეურვეს, პედაგოგს, რომელსაც ბერძნები მიყავდა ქრისტესთან. აი როგორ შეიძლება ამ ორი ურთიერთსაპირისპირო ხედვის, აზრის, დამოკიდებულების ერთ გარემოში ყოფნა? რომელმა აზრმა გაიმარჯვა? თქვენ ახსენეთ მე-11 საუკუნის ეკლესიის მოღვაწე პეტრე დამიანი. ის წმინდანად არის აღიარებული დასავლეთის ეკლესიაში და მისი ეს გამონათქვამი, რომ ფილოსოფია უნდა ემსახურებოდეს საღვთო წერილს, როგორც მხევალი ქალბატონს. და აგრეთვე ახსენეთ თომა აქვინელი, რომელიც ამბობს, რომ ღვთისმეტყველებას, ქრისტიანულ ღვთისმეტყველებას არაფერი ჭირდება ფილოსოფიისაგან, საერთოდ არაფერი. და თუ მიმართავს მას, იმიტომ რომ უფრო ნათლად და გასაგებად გადმოსცეს ქრისტიანული მოძღვრება და მისი დამოკიდებულება ღვთისმეტყველებისა ფილოსოფიის მიმართ უნდა იყოს როგორც ქალბატონისა ხევლის მიმართ. ანუ ფილოსოფია უნდა იყოს დაქვემდებარებული ქრისტიანულ ღვთისმეტყველებაზე. აი ქრისტიანულ წიაღში, ეკლესიაში ჩვენ ხედავთ ორ საპირისპირო შეხედულებას, ორ საპირისპირო ბანაკს. ერთი მხრივ ტერტულიანეს შეხედულება, მეორე მხრივ იუსტინე მარტვილს. იუსტინე მარტვილს იმიტომ ვამბობ, რომ ეს სწორედ ის ეპოქა. მომავალში თუ აი ამ დროის მიხედვით ვიმჟელებთ, მაინც გადაჭარბა, გაიმარჯვა ქრისტიანობის დამოკიდებულებამ ფილოსოფიისადმი, როგორც დადებითისადმი. აი ამის შესახებ რას იტყვით, რატომ მოხდა ასეთი გადანაწილება ძალთა, რატომ არ გაიმარჯვა ტერტულიანეს შეხედულებამ და რატომ გაიმარჯვა იუსტინე ფილოსოფოსის, რომელმაც სოკრატე
ქრისტიანად გამოაცხადა ქრისტემდე და კლიმენტ ალექსანდრიელმა ფილოსოფიას იგივე სტატუსი მიანიჭა, რაც მოსეს რჯულს მათთვის. და კიდევ გავიმეორებ, მოგვიანებით უკვე ეს შუა საუკუნეებია, თომა აკვინელი მე-13 საუკუნე, პეტრე დამიანი მე-11 საუკუნე, ისინი პირდაპირ აცხადებენ, რომ ფილოსოფია კარგია, მაგრამ ფილოსოფია უნდა დაექვემდებაროს ღვთის სიტყვას და თეოლოგიას უნდა ემსახურებოდეს და ჩვენ არაფერი არ გვჭირდება ფილოსოფიისაგან, ჩვენ ვიყენებთ ფილოსოფიას ჩვენი მოძღვრებისათვის. ანუ თქვენ ახსენეთ, რომ ფიდეიზმში რაციონალობა არ არის, მაგრამ იუსტინე მარტვილის შეხედულება განავითარეს შემდეგ საუკუნეებში, თუმცა ლუთერი გამონაკლისი იყო, თქვენ ლუთერიც ახსენეთ, ის არისტოტელეს სატანის ნაშიერს უწოდებდა, ზძულდა მას ფილოსოფია, ვერ იტანდა ფილოსოფიას. მაგრამ მაინც მოხდა რაღაც ძალთა ისეთი გადანაწილება, რომ ფილოსოფიისადმი ჩამოყალიბდა დადებითი დამოკიდებულება. ძალიან ბევრი საკითხი თქვით და ძალიან საინტერესოა, შევეცდები ყველაზე ჩემი აზრით რაც საინტერესო და მნიშვნელოვანია, ისინი გითხრათ, ერთი რა არის. ანუ ვინც ესე ამბობდა, რომ ქრისტემდელი ქრისტიანები ეს ტერმინი ხო სოკრატე, პლატონზე და არისტოტელეზე, ან ფილოსოფიის საგმა როგორც პრეთეოლოგია, ანუ მოამზადო თეოლოგიისთვის, ანუ ჯერ ფილოსოფიურად ადამიანმა გაივარჯიშოს გონებაში, რომ მერე მიიღოს ქრისტიანობა. ანუ ესეთ გაგებაც არის იმ ხალხს შორის, ვინც პოზიტიურად უყურებდა ქრისტიანობას. აქაც არის ბევრი ინტერპრეტაციის არეალი. მაგალითად პირდაპირ გადავხვდები ერთ თეზისზე, მაგალითად პიტერ კრიფტი, კათოლიკე თეოლოგი. ნახეთ როგორი თეოლოგიზირებული გაგებაა ფილოსოფიის. ის ამბობს, ანუ ფილოსოფია ხო სიბრძნის სიყვარული. ვინ არის სიბრძნე? ქრისტე არის პიროვნული სიბრძნე. ყველაზე მეტად ვის უყვარდა ქრისტე? მარიამს. ანუ დედუქციურად გამოიყვანა, რომ მარიამი არის ყველაზე დიდი ფილოსოფოსი. და წიგნსაც ესე ქვია, ყველაზე დიდი ფილოსოფოსი, ვისაც უცხოვრია და ეს არის მარიამსი. ანუ ხედავთ როგორ სხვანაირად წაიყვანა. ამიტომ ძალიან ბევრი არეალია ქრისტიანულად ფილოსოფია დაინახო. ბატონო ბაქარ, გაუმეორებია წმინდა იოანე დამასკელის სიტყვები, რომელიც ამბობს, რომ იგივე მსჯელობა, იგივე ლოგიკა წმინდა იოანესთან. ის ამბობს, რომ ჭეშმარიტი სიბრძნე არის ღმერთი. ვისაც უყვარს ღმერთი, უყვარს სიბრძნე. მაშა სადამე ქრისტიანი არის ფილოსოფოსი. დამასკელიც კი ამას ამბობდა, ცოდნის წყაროში. დიახ. კი, ნამდვილად და ეს არის ერთი ხაზი. ეხლა მეორეც ამის ესეც მინდოდა მეთქვა, თქვენ რაც თქვით, კლიმენტე ალექსანდრიელი და მასზე დაყრდნობით დამასკელის მიიჩნევს, რომ ეს ჩვენ ცოტა არ გვითქვამს, თქვენ უფრო გაუსვთ ამას ხაზი და უფრო გამოვკვეთოთ ესეთი პოზიცია. რომ ყველა სიკეთის წყარო არის ღმერთი. ეს ჩვენ არ გვითქვამს გამოკვეთილად რა გაგებით. ანუ არა ქრისტიანულ რაღაც ფენომენებში რო ხდება რაღაც დადებითი, როგორც მორალურად, ასევე ცოდნის თვალსაზრისით, ეს არ ხდება ღმერთისგან დამოუკიდებლად. ანუ ჩვენ ესე არ უნდა ვთქვათ, რომ ის რაღაც უცხოა და ეხა გადავწყვიტოთ ჩვენ როგორ მიმართება გქონდეს მასთან. კლიმენტე ალექსანდრიელი პირდაპირ ამბობდა, რომ ღმერთი არის ყველა კარგი საგნის წყარო, ეს source რაც არის, ზოგის პირდაპირ ძველი და ახალი აღთქმა, ზოგის არაპირდაპირ ფილოსოფია. ანუ ეს არის არაპირდაპირი წყარო ფილოსოფიის თვითონ ღმერთი. იმიტომ რომ ღმერთის გარეშე ვერაფერს ვერ შეიმეცნებ. ეხლა ჩვენ თუ ქრისტიანულად მიუდგებით, ჩემი აზრით უკვე ვეღარ გავყოფთ, ამორს რატომ? ჩვენ ხო თქვით, ღმერთმა შექმნა სამყარო და არსებობას უნარჩუნებს აქ და ახლა, ამ წამსაც. ამას ქვია განგრძობითი ქმნადობა. ესეთი შედარება მოაქვთ, ღმერთი არის ფიგურალური შედარება, ღმერთი როგორც მესაათე მხატო არის, ეს ხო ადამიანურ დონეზე, ასე ვთქვათ, გვაჩვენებს როგორია დაახლოებით ღმერთი, იმიტომ რომ ღმერთი უსხეულო და არამატერიალური და პირდაპირ ვერ აღვიქვამთ. ერთ-ერთი შედარება ღმერთს არის, ღმერთი როგორც მუსიკოსი. ჩემი აზრით ძალიან ლამაზ შედარება, რატომ? ყველაფერი ღმერთისგან განსხვავებული არის მუსიკის ხმა და იმდენ ხანი არსებობს, რამდენ ხანიც ღმერთი დაუკრავს. ანუ რამდენ ხანიც გააგრძელებს ქმნილებებისთვის არსებობის შენარჩუნებას. ეხლა ეს რატო თქვი? ის ფილოსოფოსი საერთოდ რო არსებობს, მისი არსებობაც კი ღმერთის არსებობას ეყრდნობა. ამ წამს და ყოველ ეპოქაში. ასე თეოლოგიურად თუ მიუდგებით. მეორე, ვერც ჭეშმარიტებას ვერავინ ვერაზოს ვერ შეიმეცნებდა ეს რო ღმერთს არ დაეშვა. ამას ამბობს უკვე დამასკელი. მეტიც ანგელოზიც კი. ღმერთს შეეძლო ისე შეექმნა ანგელოზს და ადამიანი, რომ ადამიანს და ანგელოზს ვერაფერზე ვერაფერი ვერ გაიგოს საერთოდ. ეს არის თეოლოგიური ეპისტემოლოგია. ამიტომ ვინც კი რამე შეიმეცნა, ამას შეუძლებელია კავშირი არ ქონდეს ღმერთთან. იმ ღმერთთან, რომელზეც ქრისტიანობა საუბრობს.
ამიტომ იმ ფილოსოფოსმა რომ შეიმეცნა, თუნდაც საერთოდ არ იცოდა ქრისტე, ამაშიც მონაწილეობდა, მაგას ამბობდნენ კლიმენტ ალექსანდრიელი, ირინეუს ლეონელი ნაწილობრივ და დამასკელიც ლოგოსი. ისინი ლოგოს ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ღმერთის სიტყვას ქრისტეზე საუბრობდნენ, რომ სწორედ მისი დახმარებით შეიმეცნეს. ანუ ეს საინტერესო პოზიცია, იმიტომ რომ აღარ ყოფს ქრისტიანობას და ფილოსოფიას, იმ გაგებით, რომ ფილოსოფიაშიც არის ქრისტიანობა სხვა ფორმით. ანუ ვინც ეძებს, აი, აქ კიდე რა უნდა დავაზუსტოთ. ისევ ღმერთზე ჩვენ უნდა გქონდეს უფრო მაღალი დონის ხედვა. რა თვალსაზრისით? მაგალითად, ეხა დაუშვათ ჩვენ, რომ ქრისტიანობა არის სწორი ხედვა ღმერთზე. და წარმოიდგინეთ ამ დროს ჩვენ როცა ახლა საუბრობთ, აბსოლუტურად ქრისტიანობისგან შორს მყოფი ადამიანი ღმერთს თხოვს დახმარებას. და ეხლა კითხვა, შეუძლია თუ არა ღმერთს ის რომ მას დაეხმაროს? ანუ ქრისტიანთა ღმერთი შეზღუდულია მოქმედებაში დედამიწის იმ არეალებით, სადაც მხოლოდ ქრისტიანები არიან? ეს ხო ძალიან ანთროპომორფული იქნებოდა და ეს არაქრისტიანულია. პირიქით. ამიტომ არათუ დედამიწით ღმერთის ხელშია მთელი კოსმოსი, ყოველ წამს, ანუ თვითონ ყოვლის შემძლე ამაში როს ხელში უბრყრია ფიგურალური გაგებით, არა იმ გაგებით, რომ ხელები აქვს. ამიტომ აი რო დაუბრუნდეთ თქვენ კითხვას, პირადად ჩემი აზრით, მე არ ვამბობ, რომ ეს ასე ვთქვათ, ადვილად გადაჭრადი საკითხია. ეხლა ყველა ქრისტიანული წყარო ვინ დაამუშავა, მთელი ცხოვრება ვერ მოვასწრებთ, ის ყველა მრავალფეროვნება, ჩემი ძალიან მინიმალური სასრულ ცოდნაზე დაყნობით, პირადად ჩემი აზრით, გაიმარჯვა იმ პოზიციამ, რომ ქრისტიანობა ბოდიში ფილოსოფია კარგია. უბრალოდ იქაც იყოფა ვერსიები, რა თვალსაზრისით კარგია. ტერტულიანი დამარცხდა. ხო, მე ესე ვფიქრობ. თუმცა თუ ვინმე კარგ არგუმენტებს მაჩვენებს, აზრ შევიცვლი პრობლემა არ არის. მე რაც ვიცი, უმეტესი ქრისტიანი თეოლოგები, ყველაზე მაღალი დონის ქრისტიანი თეოლოგები ამას ამბობდნენ. იმიტომ რომ ლოგიკა იყო ეს, რომ პირველი ქრისტიანობას ყველაფერი არ უთქვამს, ამიტომ შეუძლებელია გამოაცხადო, რომ არაქრისტიანები ყველაფერს არასწორს ამბობენ, ეს უბრალოდ შეუძლებელი. ჩვენ ხო ვთქვით, როგორ მუშაობს ადამიანის გული, ხო არ წერია ახლა ბიბლიაში, ხო ანიშნავს, რომ გული როგორ მუშაობს, ამაზე ჭეშმარიტება არ არსებობს. ან დნმ-ის სტრუქტურა რო გაშიფრეს, რამე ანტიქრისტიანული აღმოაჩინეს, მაგრამ ის ხო ჭეშმარიტებაა. ეს არის მილიარდობით ჭეშმარიტება ქრისტიანობის მიღმა. ეს იცოდნენ. ანუ გაიმარჯვა მოსაზრებამ, რომ ფილოსოფია კარგია ქრისტიანობისათვის, ოღონდ ერთი დათქმით. თუ ის ემსახურება ქრისტიანობას, თუ მასში არ არის ისეთი რამ, რაც ქრისტიანობისათვის არის მიუღებელი. აი მე გეტყვით მაგას საინტერესოს. ქრისტიანობა თუ ჭეშმარიტებაა და ფილოსოფოსი დაიწყებს აი სუფთა დაფიდან ძიებას, თვითონ ქრისტიანობა მიიჩნევს, რომ ისიც მივა ქრისტიანობამდე. ანუ თუნდაც ის დათქმა რომ გამოვაკლოთ, რომ აუცილებლად წინასწარ მსახურების პოზიციით უნდა შევიდეს. ეს რო გამოვაკლოთ, მაინც არაფრით არ დაზიანდება ქრისტიანობა, თუ მას ეჭვიარება რომ ჭეშმარიტება. ერთი დიალოგი მინდა შეგახსენოთ. დიალოგი, რომელიც შედგა დონ კიხოტსა და დონ დიელოს შორის. სერვანტესის სახელგანთქმული რომანიდან მახვილგონიერი იდალგო დონ კიხოტ ლამანჩელი. მეორე ნაწილში, ორი ნაწილისგან შედგება ეს რომანი, მე-16 თავში ჩვენი საყვარელი რაინდი შემთხვევით ხვდება დონ დიელოს. გამო ესაუბრებიან ერთმანეთს, ნუ მისი სახელი არის რომანში დონ დიელო დე მირანდა. და აი, რატო ვახსენებ ამ დიალოგს? ამ დიალოგში ნათლად ჩანს ქრისტიანობის იმდროინდელი დამოკიდებულება ქრისტიანული ღვთისმეტყველებისა და ფილოსოფიისა. რას ეუბნება დონ კიხოტი დონ დიელოს? ის ეუბნება ჭეშმარიტი ღმერთის არ მცოდნე ფილოსოფოსები მიიჩნევენ, რომ უკვე აღიარა, რომ ფილოსოფოსები ჭეშმარიტ ღმერთს არ იცნობენ. გარკვეული სკეპტიციზმი, აგრესია, მიუღებლობა უკვე ჩანს დონ კიხოტის სიტყვებში. მაგრამ ის ამბობს, ისინი მიიჩნევენ, რომ უდიდესი ბედნიერება ადამიანისათვის არის ბუნებითი ნიჭი, ბევრი მეგობარი და ბევრი კარგი შვილი. ეკითხება, შვილები თუ ყავსო? ახლა დონ დიელო რას პასუხობს? ის ეუბნება მას, ბევრი შვილი არ მყავს, ერთი შვილი მყავს. ერთი ვაჟი მყავს და თლად კმაყოფილი არ ვარ ამ ჩემი შვილით. არა, ბოროტი არ არისო, მაგრამ არც ისე კეთილია მე რომ მინდაო. და რატო? 18 წლის არისო, უკანასკნელი 6 წელი სალამანკაში ისწავლა ლათინური და ბერძნული ენები
18 წლისამ 6 წელი ისწავლა, ესე იგი 12 წლიდან. როგორ არ უნდა იყო კმაყოფილი შენი შვილით. მაგრამ როდესაც დაუდგა დრო მეცნიერების შესწავლისო, ისე დაემონა პოეზიას, ამბობს დონ კიხოტის მოსაუბრე და შემდეგ ფრჩხილებში წერია, თუ შეიძლება საერთოდ პოეზია მეცნიერებად ჩაითვალოსო, რომ ვერაფრით ვერ შევაყვარე ღვთისმეტყველების შესწავლა, რომელიც ყველა მეცნიერების მეფე არისო. ესე იგი, დონდიელომ უთხრა დონ კიხოტს, რომ ღვთისმეტყველება ყველა მეცნიერების მეფეა. პეტრე დამიანი და თომა აქვინელი, მხევალი და ქალბატონი. დონდიელო გვეუბნება, რომ მეფეა. ანუ ღვთისმეტყველება მეფეა ყველა მეცნიერების, მათ შორის ფილოსოფიისაც. გამოდის ის, რომ რადიკალური მდგომარეობიდან, ანუ დამოკიდებულებიდან ქრისტიანობამ გადაინაცვლა უფრო პრაგმატულ, პრაქტიკულ პოზიციაში, აღიარა ფილოსოფია, მიიღო ფილოსოფია, ცნო მისი როლი და გამოიყენა, მოდით ასე კარგი გაგებით, გამოიყენა ფილოსოფია, არ დაუპირისპირდა, არ გამოაცხადა ის კანონგარეშე, როგორც ქართველი ფილოსოფოსი მოსე გოგიბერიძე ამბობდა, ქრისტიანობამ შთანთქა, ის ნეოპლატონიზმზე ლაპარაკობდა, შთანთქა ნეოპლატონიზმი და გამოიყენა ის თავისი მისტიკური თეოლოგიის საყრდენადო. ანუ რა გააკეთა ქრისტიანობა? ძალიან საინტერესო ადამიანები არიან ქრისტიანები. როდესაც უმცირესობაში იმყოფებიან, ყოველთვის ლაპარაკობენ ადამიანის უფლებებზე, რომ საკუთარი სტატუსი დაიმკვიდრო. ეს მოხდა ქრისტიანობის ჩასახვის პირველ პერიოდში. ტერტულიანი ამბობს, რომ ეს უსამართლოა დევნა, ჩვენ გვაქვს უფლება, თავისუფალი არჩევა, ყველა შეუძლია ერჩიოს ის რელიგია, ნუ გვიწოდებთ ჩვენ სექტას, ასე უწოდებდნენ ქრისტიანობას, რომ ისინი იყვნენ იუდაიზმის ერთ-ერთი სექტა. როგორც კი ქრისტიანობა რიცხობრივად უტოლდება სხვა რელიგიას ან სხვას, უკვე ცდილობს ის რომ თავისი უპირატესობა წარმოაჩინოს ყოველთვის. ანუ ამბობს, რომ უფლებები ადამიანის უკვე დავიწყებულია, აქ უკვე უპირატესობა უნდა გამოჩნდეს. როგორც კი ქრისტიანობა მოდის უმრავლესობაში, ის ანადგურებს ყველა სხვას დანარჩენს. რა ვქნათ, ისტორია ამას გვეუბნება. ქრისტიანობამ შთანთქა და კიდევ რა გააკეთა? მან თქვა, თუ რამე თქვენში არის კარგი, ფილოსოფიას უთხრა, ეს ჩვენია. აი ეს ლოზუნგია წმინდა იუსტინე მარტვილისა. სოკრატე ჩვენია. პრაქტიკულად მან თქვა, სოკრატე ჩვენია. პარმენიდე ჩვენია. პლატონი ჩვენია. არისტოტელი ჩვენია. რა გაუკეთა თომა აქვინელმა არისტოტელეს? გააქრისტიანა. არისტოტელი იყო აკრძალული შუა საუკუნეებში. თომას ვერ გაუბედეს. და როდესაც არისტოტელეს ნამუშევრები სოთშერს აზიიდან შემოვიდა ევროპაში, რა გაუკეთა? მან ადგა და ეს ჩვენი არისტოტელე მისი ფილოსოფია გააქრისტიანა და გამოიყენა ტერმინოლოგიურად, შემეცნებითად და ასე შემდეგ არისტოტელეს ფილოსოფია. ანუ რა გააკეთა ქრისტიანობამ? ჯვაროსნული ლაშქრობა მოაწყო ფილოსოფიაზე. ესეც ერთგვარი ტაქტიკა, სტრატეგია, კი არ უარყო. მარგინალად არ გამოაცხადა. პირიქით, კარები გაუღო, რაც კარგი იყო დაიტოვა, რაც არა, მასზე უარი თქვა, მაგრამ ჩვენ ამის შესახებ ვილაპარაკებთ საუბრის მესამე ნაწილში. მიუხედავად ასეთი სტრატეგიისა, ფილოსოფია მაინც მოახდინა ზეგავლენა ქრისტიანობაზე. კი ამბობდა თომა აქვინელი, რომ ჩვენ არ გვჭირდება, ჩვენ ამას ვიყენებთ, რომ უკეთ განვუმარტოთ ქრისტიანული მოძღვრება, დაიპყრო ფილოსოფია, მაგრამ ფილოსოფია მას გარკვეულწილად დაიპყრო. ყოველ შემთხვევაში რაღაც საკითხებში, ან კარგი გაგებით მოემსახურა
ქრისტიანობას. თქვენი ნებართვით ჩვენი საუბრის პირველი ნაწილი მინდა დავასრულო, რითაც დავიწყე წმინდა პავლე მოციქულის სიტყვებით კოლოსელთა წერილში მეორე თავის მერვე მუხლში. მე ვახსენე სიტყვები, მაგრამ ბოლომდე არ წამიკითხავს. წმინდა პავლე მოციქული ამბობს, გაფრთხილდით არავინ გაცდინოთ ფილოსოფიით, მაგრამ თუ აქ დავამთავრებთ კითხვას, მართლაც ასეთი შთაბეჭდილება შეგვექმნება, რომ ფილოსოფია არის რაღაცა ბოროტება, უნდა გავექცეთ გვაცთუნებს. ის აგრძელებს და ამბობს. ამიტომ არ არის საჭირო კონტექსტიდან ამოვგლიჯოთ ეს სიტყვები და ისე განმარტოთ. ის ამბობს, რაც არ არის ქრისტეს მიხედვით. ანუ მან შემოფარგლა. და თქვა, რომ თუ ფილოსოფია არ არის ქრისტეს მიხედვით, თუ ქრისტეს უპირისპირდება, ანუ იმას, რაზეც თქვენ ცლად ისაუბრეთ, რასაც ადამიანი არა რაციონალური გზით, ემპირიული გზით, არამედ სულ სხვა გზით ღებულობს, რაც არის რწმენის გზა, გამოცხადებით ღებულობს, რაც ემსახურება გადარჩენას. მაშინ ის შესაძლებელია იყოს მიღებული ქრისტიანების მიერ. გაიქეცით, გაფრთხილდით, არავინ გაცდინოთ ისეთი ფილოსოფიით, თუ ასე ვიტყვით, რომელიც ქრისტეს უპირისპირდება და ქრისტეს მიხედვით არ არის. მეორე ნაწილში ჩვენ მიმოვიხილავთ ნეოპლატონიზმისა და მისი ძირითადი წარმომადგენლების მოკლე ისტორიას.